George, doamne Rova. Ժուրնալիստը Բիվարդ, տելեկոմպանիա Ֆորմուլոս է, փակեթե ռեպորտաժ, դա չէ լրացած։ Չեն գոնի, ո՞ր խար ժուրնալիստ, եթե մենք կիթքե թուղար ժուրնալիստ։ Քեն, մենք քեն արգիցնա։ ჩვენი მოულოდნელი დანახვით გამოწვეული უარყოფითი ემოციებისგან დაცლას ხარაგაულის მერი რამდენიმე წუთს მოანდომებს. ამას ქართული ოცნების ყველა ჩინოვნიკისთვის დამახასიათებელი აგრესიით და დაზეპირებული გზავნილებით გააკეთებს. შეიძლება რომ გითხოთ მას. ვინც თქვენ გიყიდათ? მე არავის არ უმიდიო რაღაცა გეშურება. და ჯერ უზიხართ და ტყუილებით ასავდო. ამიტომ მხოლოდ იმას ამკითხებ, რომ პასუხები არ აგაქვს. ყველაფრით თქვენს ტელევიზიას აფინანსებენ კრიმინალები, რომლებიც მოპარულ ხალხზე მოპარულები. გაძლევენ მე თქვენ. ეს კამათი არის მომცემი არ არის, მე ჩემაზე დავჩები, თქვენ თქვენაზე დავჩებით, რომელიც არასწორია. მაგრამ აი კითხები მაქვს. დაველოდებით და რომ მორჩება კითხებზეც გვიპასუხებს. მანამდე კი იმის შესახებ რა ვნახეთ ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ერთ დღეში და რატომ არ სრულდება ის, რასაც მოსახლეობას არჩევნებზე პირდებიან. გამარჯობა. არის кайცივი წყალი? კი, ხარ მართან წყალი და ვარ. წყალი სოფელ ზედუბანში ამ რეზერვუარებიდან ყველა ოჯახში უნდა ნაწილდებოდეს და ონკანიდან უნდა მოედინებოდეს. თანაც უკვე კარგა ხანია. ყოველ შემთხვევაში მოსახლეობას ასე პირდებოდნენ. ჭაბურღილის დაწყების შემდეგ ყოველ შეხვედრაზე დეპუტატთან თუ არჩევნების პერიოდში ყოველთვის პირდებიან რომ წყალი იქნება, იქნება დღენთვის არაფერი არ არის. რამდენი ხანია გრძელდება ეს ყველა? 3. 3 წელია. ბოლო დაპირება სიმართლე რომ გითხრა, არც თქვიათ როდის რა იქნებოდა, იმიტომ რომ ისეთი სიძნელია, გამკეთებელი უარს ამბობს, ფული ხელახალი ჩარიცხვის არ აგვაქვს და რა ვიცი. ჩანაფიქრის მიხედვით, აქ ერთი კი არა, სამი რეზერვუარი უნდა ყოფილიყო, რომელიც წყალს სოფლის სამ უბანს მიაწვდიდა. ეს რეზერვუარები აქეთ მოქონდათ კიდეც, მაგრამ ერთი მანქანიდან გადმოვარდა და სადაც გადმოვარდა, ახლაც იქ გდია. მესამეს ბედი გაურკვეველია. შესაბამისად, მოსახლეობას ონკანში დაპირებული წყალი ისევ არ აქვს. მიზეზი უხარისხო სამუშაოებია. სანამ მოიყვანეს, ხო, მანამდე ჩოიმასკნეს, ჩოუშეს მათო, შეგინოთ. როვერი მუშაობა, მათოა, ხო, ნალექი ხომ წამოიო, წამოიღო ზეითკე, ვეღარ ამოიტანა იმ მათო. და რა სიძახიან ახლა როდის იქნებაო? კაი, როდის უნდა ყოფილიყო წყალი? და უნდა ყოფილიყო შაშანს. ზედუბნიდან სოფელ ბორისკენ წავედი. მუნიციპალიტეტში ჩამოსვლამდე გავეცანით ადგილობრივი გაზეთის, ჩემი ხარაგაულის მიერ მომზადებულ სტატიებსა თუ ვიდეოებს. დამფუძნებელი ლაურა გოგოლაძე და მისი რედაქცია ხშირად ამზადებენ ჟურნალისტურ მასალებს იმ თემებზე, რომლებიც მოსახლეობას აწუხებს. ბორის შესახებაც მათი რეპორტაჟიდან შევიტყვეთ. ახლანდელი გამოწვევა უკანასკნელი წლების არის უგაზობა. გაზის მიმართულებები ბორის გარშემო ოთხივე კუთხიდან მოსული არის სხვადასხვა სოფლებში. აქეთ კიცხამდე ამოსული, აქეთ ილმამდე, აი გორეთიც იფარება. აქეთ ქვევით არის კიდე ფუთის დასახლება, ისიც ახლოს არის. და თითქმის ჩიხში ვართ ჩვენ დარჩენილი და არც ერთი მიმართულება ბორზე არ აპირებს ალბათ. სოფელი ბორი ზესტაფონის მუნიციპალიტეტს ესაზღურება. ადგილობრივები ყვებიან, რომ გაზი მეზობელ ადმინისტრაციულ ერთეულში მათი გავლით მიდის, თუმცა ეს გაზი მათთვის არაა. საქართველოს როვითამ ზესტაფონის ტერიტორიაზეა მოხდილი ეს ენდა მიმოიცეთ ამერ მოსახს. და ხარაგაულს არ მისცეს. ხარაგაულს აცეს. ეება რომელი 4 წლის ამბავია კაცო. 4 წლის ამბავი არა 3 წლის ამბავი ეგნა ორი. ველიკო რო იძახო და გაზი შემევიდაო სად არის გაზი გაატყვევენ მის შემდეგ. 4 წელია. 4 წელია პარა არის. ახლა ბოლოს რას ამბობ? აგერ არჩევნები მოდის. ახლა არჩევნები რომ მოდის. გაატარეს აგერ მე თქვი ალბათ ახლა ჩვენ გვაძლევენ გასწომი ხარ აგერ გაზმაგე იარ აგერ ახლა რატო ჩვენ იყოს ის გადაღმა. აგარ ჩვენ ცხოვრობთ. ახლა უნდა გადა ეს გაზიო, მართალია, მიდის ეს ტელეფონი და ილემს ილმის სოფელში ვაკეთებს, მაგრამ თქვენ მოხსნათ. ჯერ თქვენ ჩაგერთებათ გაზიო და მე ილემსო. და? და ილემა ჩარტეს გაზი და აგერ ბატონო ხარაგაულში ცხოვრობ და ახ არის გაზი. დაპირებული გაზი რომ არ არის მოსახლეობას ისევ ზესტაფონის მუნიციპალიტეტში უწევს სიარული, რომ ოჯახში გაათმონ წყალი ან მოამზადონ საჭმელი.
ეს არც თუ იაფია. ხო, აი ეს გაზი რომ დავტენო. ხო. უნდა 18 ლარი, ბოლომდე რომ ჩავტენო. ხანდახან ამახვევა საშუალება და ხან 10 ლარი დაგტომბა ხო და ხან 15 ლარი მარტო პენსიაზე ვართ. არც შეშა იაფი. ზანთრის სამყოფი რომ იყიდო 1000 ლარზე მეტი უნდა გადაიხადო. შეშაზე ვერც წეში გადავლენ. ეხა აღარ არის? დადენ უფლებას მოიჭერა. ხე რო იყოს წაქსეულიო, წაქსეული. მოგასწრონ. იმაზე საგაჯარიმებენ. თუ ეს დამამშვიდებლად გამოდგება ბორელებს ვეტყვით რომ ხარაგაულის უმეტესი ნაწილი ასეთივე დღეშია. მუნიციპალიტეტის 78 სოფლიდან გაზიფიცირებული მხოლოდ დაახლოებით 20%-ია. ამ რუკაზე ყვითლად ხარაგაულის რაიონის ის სოფლები აღნიშნული, რომელშიც გაზი არის. ყველა დანარჩენში არაა. ამ ვიდეოზე დღევანდელი მერი, მაშინ კი ხარაგაულის მაჟორიტარი დეპუტატი კობა ლურსმანაშვილი მოსახლეობას ხარაგაულის მერობის კანდიდატს წარუდგენს. და პატივი წილად წარმოგიდგინოთ ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ბატონი ნიკოლოზ ოფურიძე. ის ხედვები რომელიც მას გააჩნია პრაქტიკულად არის ქართული ოცნების ხედვები. კანდიდატი მერად იქცა. ეს კი გარკვეულწილად განაპირობა მისმა დაპირებებმა. პირობას გაძლევთ რომ ჩემი მერობის დროს ხარაგაულის რაიონში მთლიანად ერთი სოფელი ადარჩება გზის რეაბილიტაციის გარეშე. ელექტროფიკაცია იცი თქვენ ამზაფხულს დამთავრდა გამრიცხველიანება და გაზიფიცირების გარეშე ამაზე ძალიან სერიოზულად მუშაობთ ცენტრალურ მთავრობასთან. ანუ ხარაგაულის ყველა სოფელში გაზი 2021 წლამდე იქნებაო. ნიკოლოზ თოფურიძეს ვადა რომ ამოეწურა კობა ლურსმანაშვილმა შეცვალა. უკვე 3 წელიწადზე მეტი ამ თანამდებობაზეა. 2017 წელს გაცემული დაპირება კი ისევ დაპირებად რჩება. ბორიდან ხარაგაულისკენ რომ დავიძარით, გავიარეთ სოფელ წყალაფორეთში, სადაც მორიგ შეუსრულებელ დაპირებას გადავაწყდით. ქვების ეს ხროვა ისაა, რაც სოფლის სკოლიდან დარჩა. გიორგი გველესიანი გვიყვება, რომ მის ინიციატივით სკოლის რემონტი უნდა დაწყებულიყო. აღმოჩნდა, რომ შენობა ავარიული იყო და მის გამაგრებას ახლის აშენება ჯობდა. გაკეთდა პროექტი, ყველაფერი აბსოლუტურად და გადის მას შემდეგ 4 წელიწადი, რა ეს პროექტი ნუ დაინგრეს. გამოცხადდა ტენდერი, აქ მთელი შენობა იყო. და ის ქონება აბსოლუტურად გადაეცა იმას, ვინც მოიგო მე ეს ტენდერი დემონტაჟისაც უნდა გაეკეთებინა. მოვიდა ეს კომპანია, დაანგრია ეს შენობა, რაც იყო აქ ღირებული ბლოკი იყო თუ სამშენებლო მასალა იყო თუ ხე იყო თუ სახურავი იყო, ეს გაიყიდა ყველაფერი და დაეხურა ამ კომპანიამ კუდი და წავიდა. როგორც ხშირად ხდება, დაპირებები ვიზუალურად აქაც იყო გამოსახული. აი ასეთი უნდა ყოფილიყო წყალაფორეთის სკოლა, რომ აშენებულიყო. ახლა უნდა იყოს დაახლოებით წელიწადნახევრის აშენებული უნდა იყოს აქ სკოლა. აქ მუშაობდა აგერ მაღაზია. ერთი ორი მაღაზია მუშაობდა, იმიტომ რომ სკოლა იყო და მასწავლებელი იყო და ბავშვი იყო და მაინც ცენტრალში ცხოვრობდა. ახლა გამგეობაში და თვითონ გამგეობაში ორი კაცია, სამი, ოთხი კაცი კი არის, მაგრამ ასაკეთებენ არ ვიცი. და როგორც კი სკოლა დაიხურა, მაღაზიაც აღარ აქვს სოფელში. ხარაგაულის მუნიციპალიტეტში სოფლიდან სოფლამდე სიარული დიდხანს შეიძლებოდა და ყველგან იყო შესაძლებელი შეუსრულებელი დაპირების აღმოჩენა. მაგრამ სამუშაო დღე იწურებოდა, ჩვენ კი უნდა მიგვესწრო და დაგროვილ კითხვებზე მუნიციპალიტეტის მართველის პასუხები უნდა მოგვესმინა. მაგრამ ხალხში ჩიპიათ ცნობილ მერთან რომ მივდიოდით, გზას ვერ ავუვლიდით ხალხში ღია ესტრადად ცნობილ ობიექტს. ნაწყვეტი შაბათის ფორმულას 4 წლის წინანდელი რეპორტაჟიდან. ამფითეატრი, რომელიც ბიუჯეტს 9 მილიონი ლარი დაუჭდა, არასოდეს გამოუყენებია. წვიმის დროს აქ წყალი დგება. ღია ამფითეატრი შეიძლება გამოყენებული იქნეს მასიური ღონისძიებებისთვის. მათ შორის მან იყო ცეკვის ფესტივალი, რომელიც ჩემ პერიოდში ჩატარდა. ეს ესტრადა ახლაც იგივე, თუ არა უარეს დღეშია. დანიშნულება კი ისე ვერ მოუძებნეს. ამ პროექტზე კობა ლურსმანაშვილს ვკითხეთ. თუმცა სანამ მერს ვეწვიეთ ხარაგაულის მუნიციპალიტეტის პრობლემების მოკლე შეჯამება, საკრებულოს წევრს თორნიკე ავალიშვილს ვთხოვეთ. ივლენესე მოსახლეობაში ეტყვიან, აი გაზიფიცირება გაკეთება თქვენ, ან გზას გავაკეთებთ, ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ. ეს დაპირება რჩება აბსოლუტურად ყველაფერი და ბოლოს ხალხი რჩება მოტყუებული. ეს არის სხვა არაფერი არის ხარ. თუ რამე, თუ კეთდება რამე, ეს ამას იტყვი რომ
აბსოლუტურად არანაირი ხარისხი არ აქვს გაკეთებულს. ამასობაში დადგა ის დროც, როდესაც კობა ლურსმანაშვილი ემოციებისგან დაიცალა და მზად იყო ჩვენს კითხვებზე პასუხი გაეცა. დავიწყოთ მუნიციპალიტეტის გაზიფიცირებით. ჩვენ სოფლებს ვთხარით, რომ გეგმის მიხედვით მოხდება გაზიფიცირება. ხარაგაულში 2021 წლამდე დამთავრდება. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში გაზიფიცირების არც ერთი ფაქტი არ იყო შემიორი ხარაგაულში. დღეს ჩვენ გვაქვს გაზიფიცირებული სოფლები და არასოფლები თემებიც და გვაქვს 2025 წლამდე 19 სოფელზე დათვლილი გეგმა 24-25 წლების გაზიფიცირება რომ უნდა იყოს. ამბობენ რომ გზები უხარისხოა და მათი 70% გაფუჭდა ვადაზე ადრე. წარმოადგინონ ამის შესახებ დასკვნები ექსპერტიზის. მე შემიძლია დაგიდასტურო ექსპერტიზით დადასტურებული რამოდენიმე გზა, რომელიც სტანდარტს არ შეესაბამება, რომელზედაც მიმდინარეობს გამოძიება და პასუხისგებაში მიეცემიან ისპირები, თუ ვინმე რაიმე მოთხოვნები დაარღვია. აქედან გამომდინარე 70% არის დაზიანებული, კი არა, მე გეტყოდით, რომ 99% არის კარგი. ესტრადა აღმოჩნდა, რომ როგორც 4 წლის წინ ყველაფერი ვანდალების ბრალი იყო, ახლაც იგივეა. ეს ესტრადა იყო 450,000 ლარის ღირებულების. ძირითადი აქცენტები გაკეთებული იყო იმაზე, რომ ესტრადა არ დანგრეულიყო. ვინაიდან თვითონ ამ ესტრადის მდგომარეობა იყო მძიმე. ძირითადად თანხები მოხმარდა ამ ესტრადის გამაგრებას, ფუნდამენტს, შემდგომ მის კეთილმოწყობას. დაახლოებით 30,000-40,000 ლარის ღირებულების მასალები, რომლებიც დაზიანდა და ამ დაზიანების წყარო შეიძლება შემთხვევაში იყოს ვანდალიზმი. გადაღებულია, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა აზიანებდა. ის მოსახლეობა აზიანებდა. ნაციონალური მოძრაობის მიერ დაქირავებული პროვოკატორები აზიანებდნენ მას და მათი წიხლებიც ზედარის დახატული და გადაღებული იყო. შევაჯამოთ კობა ლურსმანაშვილის თვალი დანახული ქართული ოცნების მოღვაწეობა ხარაგაულში. 400 მილიონზე მეტი, აი ეს კარგად ჩაიწერეთ. 400 მილიონზე მეტი ხარაგაულში გარდაიქმნა სხვადასხვა პროექტებად. თქვენ ნახავთ ხარაგაულის სოფლებში ახალ აშენებულ მოედნებს, ახალ აშენებულ სკვერებს, პროექტებს მასშტაბურს, ეს არის წყალთან დაკავშირებული, თუნდაც იგივე გასთან დაკავშირებული, კულტურულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს დააშენებთ. კობა ლურსმანაშვილთან ინტენსიური ინტერვიუდან რომ გამოვედით, რომელსაც სხვათა შორის ორი მობილური ტელეფონით იღებდნენ ბატონი კობას თანამშრომლები, კიდევ ერთი კითხვა გაგვიჩნდა. რამდენად შესაძლებელია ხარაგაულში არსებული მდგომარეობის განზოგადება თლიანად იმერეთზე და რა არის ამის მიზეზი? სადაც არის კორუფცია, ავტომატურად არაკომპეტენტურობაც აი. რასაც ხედავთ და რაც გადაიგეთ ხარაგაულში, თამამად შეიძლება ითქვას, რომ იგივე გამოწვევების წინაშე დგას მთელი იმერეთის რეგიონი და ყველა მუნიციპალური ერთეული თუ სოფელი. ამის მაგალითად შესაძლოა ეს ხიდიც გამოდგეს, რომლითაც მოსახლეობა ინტენსიურად სარგებლობს. ის რკინიგზის სადგურთან მდებარეობს და იმერეთის ორ მუნიციპალიტეტს აკავშირებს. მოსახლეობას მის შეკეთებასაც დაპირდნენ. პირველად როდის დაკვირდნენ? ორი წელი დაკვირდნენ, რომ ამას გავაკეთებთო? თავგადასავალებით არის ხა გადასვლა? თავგადასავალებით კი არ არის და ეს არის ექსტრემალი აქვს, რომ გადახვიდე სასწაული უნდა იყოს. ადრენალინისთვის კაია. ხო, აქეთ ხარ ეს მოწევ პაგრიშკა ფუშტება, იქით მიწევ ჩავარდები. გიყურებთ აბა?